ისმება კითხვები და მხისიერი პასუხია უკვე მონაწილეებისგან. ჩვენს ტელეიმედის ახალ შემეცნებით შოუში უპასუხე საქართველოს და მისი წამყვანი ახლა ჩვენთან არის ეთერში, მე მინდა მოგილოცო, იმიტომ რომ წინა პარასკევს პირველი გადაცემა ვიხილეთ ჩვენ, რომელიც იყო იმდენად საინტერესო, რომ მე ვერ მოვწყდი ტელეიმედის. არაჩვეულებრივი წყვილი. ყველაფერი დაჭრდილა, ისეთი რეიტინგი ჰქონდა. ეს იმას ნიშნავს, რომ საზოგადოებას დიდი ინტერესი აქვს ინტელექტუალური გადაცემების, რაც მე ძალიან მიხარია და მარტო თქვენ არ გიხარიათ, მივესალმები ჩემს ინტელექტუალურ მაყურებელს. გაიხარეთ თქვენ, უღრმესი მადლობა თქვენ, იმიტომ რომ მართლა მადლობა. შენ ჟუნჟურკოს მოგაცდი. აჰა, შენ ჟუნჟურკო. ანუ დუტასაც ცოდნია მრავალსახეობა ფლორისა. კი ბატონო. ხო და თამაშიც ვიცი ის ძველი. ფლირტი. რა თქმა უნდა. ფლირტზე მერე ვილაპარაკეთ და გადაცემაზე გადავიდეთ. კი ბატონო, გადაცემაზე გადავიდეთ. დიდი მადლობა ისევ რომ მომიწვიეთ, ცოტა ხნის წინ კი გახდით, მაგრამ ისე მოხდა რომ მე გადმოვარდნენლა აქა, მაგრამ დავიმსახური აშკარად, იმიტომ რომ ეს არის რა ფეხი გვაქვს? მაყურებლის თქვენი დამსახურებაა, იმიტომ რომ ფეხი გაქვთ არაჩეულებრივი ქალბატონო ნანიკო, ნიკაზე ვერ წყდი არის ეს ფეხი. არ შემიმოწმებია. არ ყოველ შემთხვევაში არ გამიპარებია თვალი როგორი ფეხია. ნანიკოს ფეხთან და სიწმინდესთან ვიმივა. გასაპარაკო. დუტა. რაღაცა გასაოცარი ყურადღება და აქტიურობა გამოიჩინა საზოგადოებამ. ყველა იმედის თანამშრომელს მოგდის Facebook-ში წერილები, რომ როგორ შეიძლება გავხდეთ მონაწილეები, როგორ შეიძლება იმედიჯი, იმედი წერილი. ეს ყველაფერ წინა შენ სტუმრობისას უთხარი, ხო? აი, როგორ ფიქრობ, რა არის მთავარი აქცენტი, რამაც ესეთი ინტერესი გამოიწვია საზოგადოებაში? ჩვენ რომ ვამბობთ, რომ ეს არის ყველაზე მასშტაბური სახალხო შოუ, არც ერთი სიტყვა არ არის ტყუილი შიგნით და შესაბამისად აქედან გამომდინარე მართლაც ყველაზე სახალხო შოუა, იმიტომ რომ ეს შოუ კეთდება მხოლოდ ხალხით. მე ვარ რაღაცის შუა მავალი, ისე და ისე. ხო, სხვათაშორის შენ წინა სტუმრობისას თქვი, რომ მე აქ დიდი როლი არ მაქვს, იმიტომ რომ მე ვერ უკარნახებ, მე ვერ წავაკეზებ, იმიტომ რომ აქ ორი მხარეა და ცოტა რაღაცა სკეპტიკურად ვუყურებდი ამ შენ პოზიციას. თუმცა რეალურად მართლა ასეა, ძალიან რთული როლი გაქვს დუტა ნაკისრი, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მუდმივად გადიხარ რაღაცა ბეწუსხიძე, რომ არ შეუშალო არც ერთ მხარეს და არც მეორე. აი, ნებისმიერ შოუში ყოველთვის ვიღაცის მხარეს ვიყავ, ყოველთვის. ხო, ყოველთვის. მიუხედავად იმისა, რომ ინტელექტუალურ შოუები მიმყავდა მანამდეც გარდა სხვა შოუებისა, მეგაპროექტებისა, ყოველთვის შემეძლო ყოფილიყავი ხალხის მხარეს. კი. ყოველთვის. იმიტომ რომ რადგან ბიუჯეტი გაქვს, შეგიძლია გასცე. შესაბამისად არაფრის ის მომჭირდება. მე არაფერი მაკდება, მე ჩემს ხელს მაკრავ ხელახლებამ. ხო და ამ შემთხვევაში ვეღარ მეხმარები თან, კიდე არ ვიცი რანაირად გავამხნევო, რომელი ერთი მხარე გავამხნევო. თუმცა ამას ძალიან ოსტატურად აკეთებ, მინდა გითხრა გეუნები, ძალიან ყურადღებით გიყურებ მე შენ. ნანიკო შუამავალია, კითხვის დამსმელიც ხალხია და მოთამაშეც არც ხიწის ახარა. არც ის გამოკიდებული ვარ შუაში. ხო, ია განცდა რომ აი ხა მაგალითად ყოველთვის ადამიანს ასე ყოლა არ გამოამჟღავნებ, მაგრამ რაღაც დამოკიდებულება გიჩნდება, რომ აი მე ხა ნანიკო მინდა გაიმარჯოს და დუტამ არა. როგორ არ მიჩნდება, როცა ვაწყობ ადამიანს. მაგრამ შეგიძლიათ რაღაცა აი თვალით ანიშნო, თუ არ გიკადრია ესეთ რაღაც. თვალით ანიშნო ეგრე რაღაცა. საკუთარ თავთან აღარ ახარ მაგრამ. და კიდევ ის რაღაცაც ანიშნებ ის ყველაფერი ეკრანზეა და შესაბამისად ჩემი კამერა მე ყოველთვის დამყვება. მაგას კი შეძლებს შე რო ეკრანმა ვერ დაინახოს და ის არის კამერა რომ წარიყოს, არა მგონია რომ დუტამ ასე განზრახ ძალიან სუბიექტურად ამოირჩიოს მე და მას დაეხმაროს. იქ ყველა ერთია, მოსული მოთამაშეც და მაყურებელი. ნუ, ის რა, საქართველოს პატარა ქვეყანა, უამრავი ნაცნობი მოდის, ხო? კი. ჯერ ესეთი ნაცნობები უფრო აქტიურობენ ყოველთვის, იმიტომ რომ შენთან უშუალო კომუნიკაციაში როცა არის ადამიანი, იმასთან უფრო ადვილად მიგიწდება, ხო არა? ებიჯო, მიდი, ითამაშე, кайა ხო, ვიცი შენი ინტელექტის ამბავი რაღაც. კი, თანამშრომლებს არ შეგვიძლია, ოჯახის წევრებს არ შეგვიძლია ახლანათესავეს მონაწილეობის მიღება რა ხა. მაგას ვიცნობ მთელ საქართველოს, იგივე რაც მე ვიარე ქვეყანაში ხა გაგვიგვირდება, ხო? ვიცნობ ბევრს, მაგრამ ну, рахнат, მე აბსოლუტურად ობიექტური უნდა ვიყო მთელი ჩემი. ხარ კიდევაც. და ამდე 20 წელი გახდება მალე რაც ტელეეკრანზე ვარ. მე შენზე მეტი როგორ ვარ ახლა? ზუსტად გადაცემის წელიწადში საუბრობდით. 2000 წლიდან დავიწყე და მაგიტომ. იუბილე როდის გაქვს რომ გადავიხადოთ? მომავალ წელს. მომავალი წლის 2 სექტემბერს ექნება იუბილე 20 წლისთან. აა მე მაგრამ იმენს არ წლი რა ადრე რაღაც მეორე ახსენა. ხო, აი მე მეორე ახი დავიწყე ფათოს 17 წლის
ვიყავი რომ ტელევიზიაში ვიყავი. მასე მეც ვიყავი 16 წელს. ხო და ერთად გადავიხადოთ ფოიერვერკები ჯობელა თუ გინდა. ჩვენი თაობაც მოვალ. ჩვენი თაობაც ძები პატარავი ძილიო. მოკლედ აი ესეთი მე მოვედი რომ ძალიან დიდი მადლობა უთხრა ხალხს. ხო მაგრამ მე არ დავასწრებ. მადლობა რომ გვიყურეთ რა და მადლობა რომ აი ამ ხელა мотивация მომეცით მე ამ ბებერკას. უკეთესიელოდება მომავალ პარასკევს დღეს საღამოს. რაღა თქმა უნდა, უკეთესი და უკეთესი იქნება, იმიტომ რომ მეც დავიხვეწები, მეც უფრო გავარკვევი შიგნით, როგორ შეიძლება რაღაცები უკეთება და მე მგონი უფრო წინ და წინ წავალთ და თან აი საზღვარ გარეთ საქართველოს, ანუ ფარგლებს გარეთა საქართველოს ჩვენი ემიგრაციაში მყოფი საზოგადოება, მივესალმები ყველას, გენაცვალეთ თქვენ. მადლობა რომ აქტიურობთ, იმიტომ რომ ბევრი შეკითხვა წამოვიდა უკვე, პრეცედენტიც იყო უკვე გამარჯვებისა იქიდან და ნუ არ დავასპოილერებ ახლა ჩვენს პროგრამას. არ დავასპოილერო, მე ერთი კითხვა მაქვს კიდე, რომელზეც აუცილებლად მინდა პასუხი. შენ წინ ეთერში თქვის სტუმრობისას რომ გამოვა სამი სავარაუდო კითხვა, რომელსაც მონაწილე ერთხელ. ბავშვი ქალბატონი და მამაკაცი. Ну არა, ეგრე არ არის. ბავშვი ხიმა ქალბატონი. Ну, ასე დაეთხვა რამდენიმე წინა. ბავშვი შეიძლება დაემთხვა. და ძალიან რთული კითხვები ხდება ზირთან ბავშვებს და ეს სპეციალურად არის თუ ეს უბრალოდ შეჩერებითი პრინციპით მოხდა. არ ბავშვებს აქვთ უცნაური ხედვა. ხო. და თან მე რა არის ის მათთვის ადვილი და სკოლის მასალა შეკითხვები. ჩვენთვის უკვე რთულია ჩემონანიკო, იმიტომ აღარ მახსოვს კარგად. ის იმწუთა შეიძლება ის გავლი საერთოდ ყველაფერი გავლილი გვაქვს, ყველაფერი ნასწავლი გვაქვს. ნამდვილად, მაგრამ თუ ერთხელ მაინც აგიკითხავს რაღაც ან ისტორიის, ან გეოგრაფიის, ეს ყველაფერი ჩვენ ნასწავლი გვაქვს ერთ დროს. უბრალოდ არ შევინახეთ, იმიტომ არ გვაინტერესებდა. თვით არ შევინახა ინფორმაცია, სადღაც არის, ისინი ადამიანის ტვირი ხო ესეთია, იმას შვება. ფილტრს უკეთებს რაღაც ინფორმაციებს და ბავშვებში ჯერ ის ახალია, ის ეხლა ჩქებს, ის ეხლა იდებს ბუდეს, ან ჩაი ის შეკითხვა იმას დაავახსოვდა მთელი ცხოვრება, იმიტომ გამოაგზავნა. ის კი არა, მე დამახსოვრდება მთელი ცხოვრება. და მაყურებელს რომელმაც მრავლად გიყურა. დღეს 22 საათზე ჩვენ კლავ დავსხდები ტელევიზორებთან და ვუყურებთ შემეცნების შოუს უპასუხე საქართველოს. დღეს როგორი წვილები ყავს? ო, გადასარევი წვილები, აი ძანავი, დედაშვილი და მეგობრები. დედაშვილი და მეგობრები. ეს დედაშვილი მეგობრები. ეს დედაშვილი არის და ძმა. მეც იგივე შეკითხვა გამიჩნდა. თამარ გიგა და თეკლა. აი თამარ გიგა თეკლა. ყველაზე თული ალბათ არის რომ აი თამარ გიგასა და ეკას შორის გააკეთა თეკლა. თეკლა შორის. იმიტომ რომ არ ამივიცით იმ პორტრეტის უკან რა კითხვა იმალება. კი ბატონო. აი თეკლა ჩენი. ჩავახაძე ჩენი კაი მსახიობი. ქუთაისი ჭარბობს კითხვის დამსველებში მაგდა გერაძესაც მოუკარი. წინაც ქუთაისი იყო რომელიც წააგო მონაწილეებმა და გაიმარჯვა კითხვის დამსველმა ქუთაისზე. კი ბატონო, იყო ქუთაისი. ნახე როგორ უყურე. ოქროს მე მარტო მე უნდა გიყურო? აბარიტი დავიწყეთ გადაცემა დღეს თუ გიყურე. გზაში იყო აქ მოდიოდა. სპეციალურად დავსვი ეს კითხვა რომ მას ქონოდა და მოკლედ თუმცაღა ჩემამდე რაც იყო უყურე პასკაზე ამბავს და ძალიან მომწონს რომ დავამკვიდროთ ყველა ავიტაცოთ რა ეს არა ხიაბა ეხა ეს ხატისპური რა შეიძლება ხატისპური ეს რამდენიმე დღეს ფოტოშორის ხატისპურიო კი მაგრამ ხატისპურია და ხო სოციალური ქსელი აღშფოთებულია უნდა იყოს თუ არა ხატისპური უნდა იყოს ბატონო აკამდე ომობდნენ რომ არი კაბაკურაძემ დაწერა ქრისტე აღსდგა თუ ქრისტე ადგაოდა ეხა არ დგაოდა ეხა მასე ჩამოყალიბდნენ და პასკასა და ხატისპურზე თუმცა შარშან ჩვენ შევჯერდით რომ ვისაც როგორ უნდა ისე უნდა თქვა შეგვიძლია თქვა ქრისტე აღსდგა შეგვიძლია თქვა ქრისტე აღსდგა ორივე ისტორია და ასე რომ იყავი თავისუფლები 22 საათზე ვუყურებთ მოკლედ დღეს. დღეს 22 საათზე უპასუხე საქართველოს.